ჰილარი კლინტონის საქართველოში ვიზიტის წინ პოლიტიკოსები და პოლიტოლოგები საქართველოს ხელისუფლებასთან და პოლიტიკური პარტიების ლიდერებთან შეხვედრებზე განსახილველ თემებზე გარკვეულ პროგნოზებს აკეთებდნენ. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ პროგნოზების უმრავლესობა ახტა. ამერიკის სახელმწიფო მდივანმა პრაქტიკულად ყველა იმ საკითხზე ისაუბრა, რაც მოსალოდნელი იყო. თუმცა ადვილად პროგნოზირებად თემებთან ერთად ჰილარი კლინტონმა მოულოდნელად საქართველოს სეპარატისტული რეგიონების საკითხიც წამოწია. ამასთან ამ შემთხვევაში სახელმწიფო მდივნის განცხადება ბევრად გასცა სტანდარტულ ფრაზას საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობის მხარდაჭერასთან დაკავშირებით და უშუალოდ კონფლიქტების მოგვარების გარკვეულ გეგმას შეიცავდა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო ომები, რომ უფრო ადვილი იყოს საქართველოსთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში მგზავრობა. ჩვენს საელჩოს დახმარებით, თბილისში ჩვენ ვეხმარებით ათასობით მასწავლებელს და სტუდენტს ისწავლონ ინგლისური ენა და ისწავლონ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ ნაშრომად დღეს მე გამოვაცხადებ ეტაპებს, რათა გაუადვილოს სეპარატისტული რეგიონის მონების მოსახლეობას, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ეწვიონ. ჩვენ ხედავთ ამას, როგორც წინ გადადგმულ ნაბიჯსათა მივახციოთ მშვიდობიანი და სამართლიანი მოგვარება იმ კონფლიქტებისა, რომელიც საქართველოში არსებობს. ეს მიზეზი ამერიკის შეერთებულ შტატებში ის პრიორიტეტად შეება. კონსტრუქციული ნაბიჯები ამგვარი მათ შეუძლიათ დაძაბულობაში ამცირონ, დობა შექმნან, ურთიერთობები გაზარდონ. ჰილარი კლინტონის და შესაბამისად ამერიკის ადმინისტრაციის ინიციატივაზე მატრიცაში ისტორიკოსი პროფესორი გიორგი ანჩაბაძე. გამოშვებს ბატონო კიო, მოულოდნელი განცხადება იყო, ნამდვილად არავინ არ ელოდა. რატომ ეხლა და რატომ აქ? თითქოს სულ სხვა საკითხების განსახილველად იყო ქალბატონი კლინტონი ჩამოსული. აი რა თქვენი მოსაზრებები მაინც მესმის რომ რთულია. რთულია რა თქმა უნდა. Ну, შეიძლება ვითქვას, რომ ჯერ ერთი ეს უჩვენებს იმას, რომ დამოკიდებულება საქართველოს ამ ტერიტორიული პრობლემების მიმართ უკვე თანდათან უფრო მეტად აწუხებთ ალბათ დასავლეთში და უკვე აღარ არის საკმარისი სტანდარტული გამოთქმები, რომ უჭერენ მხარს ტერიტორიულ მთლიანობას და ასე შემდეგ. შესაძლებელია ეს მიმანიშნებელია იმისა, რომ უფრო რაღაცნაირად რეალურად ჩაერევა დასავლეთი ამ საკითხში. გარდა ამისა, განცხადება იმისა, რომ ამერიკა მხარს დაუჭერს ნეიტრალურ დოკუმენტებს, რომელიც საქართველომ შეიმუშავა და დაახლოებით გასული წლის შემდგომიდან არის მოქმედი. ნეიტრალურ დოკუმენტებს დაუბრუნდეთ ცოტა მოგვიანებით, იმიტომ რომ ეს თემა შეიძლება ყველა მაყურებელმა არ იცოდეს უბრალოდ რას ნიშნავს ნეიტრალური დოკუმენტები. აქ მინდა უბრალოდ ჩაგეკითხოთ, პრინციპში შეიძლება იყოს ესეთი ვითარება, რომ ამერიკა ცდილობს მოაგვაროს ეს კონფლიქტები, თქვათ, საქართველოს ნაცვლად, რადგან მუდმივი დაძაბულობის კერა არ ქონდეს. შეიძლება ესე განვიხილოთ ეს. Ну, საქართველოს ნაცვლად მოგვარებაზე არ არის საუბარი, მაგრამ შესაძლებელია უფრო რაღაც დია ხელი შეუწყოს, მეტი იყოს მისი ჩართულობა, ვიდრე დაუშვათ მხოლოდ მხარდაჭერა საქართველოს პოზიციებისა. Ну, ესეც სულაც არ შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ მაინცა და მაინც იგივე მიმართულებით გაგრძელდება, ესე იგი, შეიძლება რაღაც თავისი წამოაყენოს ამერიკამ ასეთ შემთხვევაში. Да მეორე ფაქტორი, მე მგონი, რისთვისაც იყო ეს განცხადება, რომ ეს უკვე საქართველოს ხელისუფლების მხარდაჭერაა, იმიტომ რომ ეს დოკუმენტები, როგორც გითხარით, ვიტყვი ამაზე შემდეგ, რა დოკუმენტებია, უკვე სადღაც რამდენიმე თვე არის, 9 წელიწადზე მეტია, რაც მოქმედებაშია. მაგრამ ჯერჯერობით რამდენიმე სახელმწიფო აღიარა. ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული სამოგზაურო დოკუმენტები, რომლებიც მიეცემათ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ამ თუ იმ მიზეზის გამო მოკლებული არიან, ну, реалур официальный паспорт. Ано საუბარი არის, თქვა, ადამიანებზე, რომლებიც ცხოვრობენ აფხაზეთის სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე. ამ შემთხვევაში ასე. რომლებსაც, ну, ცხადი არსებობს აფხაზური პასპორტი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ აფხაზეთი არ არის აღიარებული ქვეყანა, ეს პასპორტი პრაქტიკულად ფარატინა ქაღალდია და მხოლოდ ამ მცირე ტერიტორიაზე მოქმედებს, მათი უმრავლესობა არის რუსეთის მოქალაქე. დიახ. დაახლოებით 70%. 70%. შესაბამისად, თუ მე სწორად ვამბობ ამას, იმ შემთხვევაში თუ კი თქვა იგივე ამერიკის შეერთებული შტატები გასცემს ვიზას ამ შემთხვევაში რუსეთის მოქალაქეებზე, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი აფხაზები არიან, გამოვარო, ეს არის გარკვეულწილად დისკრიმინაცია რუსეთის მოქალაქეებისა ეროვნული ნიშნით. შესაბამისად შეიქმნა ეგრეთ წოდებული ნეიტრალური, ეს იქნება საქართველოს კანონების დარღვევა. და საქართველოს კანონების დარღვევა. ამიტომ შეიქმნა ესეთი ნეიტრალური პასპორტი. Ну, საერთოდ ცნება ნეიტრალური პასპორტის ეს ახალი არ არის. ის ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისიდან მოდის.
Ну, ზოგჯერ ექსპერტები ადარებენ ხოლმე ამას ნანსენის პასპორტებს. Პირველად ამ პასპორტების გაცემა ვთიო ნანსენთან არის დაკავშირებული ეს ცნობილი ნორვეგიელი მოგზაური, მკვლევარი და საზოგადო მოღვაწე. ეს იყო მათთვის, ვისაც არ ჰქონდათ პასპორტი საერთოდ აპატრიდებისათვის, რომ ესე იგი მათ ჰქონოდათ დოკუმენტები. Მაგრამ ამისთანა პასპორტებისგან განსხვავებით, ამისთანა დოკუმენტებისგან განსხვავებით, მაინც საქართველოს ეს სამოგზაურო ნეიტრალური დოკუმენტები მაინც მთლად ნეიტრალურად ალბათ არ ჩაითვლება. იმიტომ რომ მათ მართალია, მე მინახავს ეს როგორებიც არის, მათ მართალია არ აქვთ ზედ საქართველოს წარწერა ან საქართველოს გერბი ან რაღაც, მაგრამ არის კოდი, რომელიც ესე იგი რაღაც ქვეყანას მიახლოვს, რომელიც უკვე აშკარად აკუთვნებს ქვეყანას. მოდი ეს საკითხი ორ ჭრილში განვიხილოთ. ერთი ის, რომ ვთქვათ, რის მიღწევას ცდილობს ამერიკა იმით, თუ კი გაამარტივებს ვთქვათ ამერიკაში მიღებას აფხაზეთის ან სამხრეთ ოსეთის მოსახლეობის, მოდი ესე ტერმინები, ანუ თვლიან თუ არა ისინი, რომ ამ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანები, რომლებიც ძირითადად რუსეთზე არიან ორიენტირებული, ვთქვათ, ნახავენ დასავლურ ცივილიზაციას, რაც მათ შეაცვლევინებთ აზრს, ვთქვათ, რუსეთთან ურთიერთობაზე და მომანტომებ დასავლეთში ჩართვას, ეს ერთი ვარიანტი, ვთქვათ, ეს შეიძლება ეს იყოს მიზანი. Ну, ეს ძალიან ესეთი გამარტივებული ფორმით არის ახსნილი. Საერთოდ მე ვფიქრობ, რომ აი ეხლა ამ მომენტში სწორედ განცხადება ამისა, მე ვფიქრობ, რომ დაკავშირებულია იმასთან, რომ ხილარი კლინტონი რომ ჩამოვიდა საქართველოში, რაღაც ისეთი გზავნილი ჩამოეტანა. როგორც გითხარით, უკვე რაღაც პერიოდი არსებობს ეს ქართული დოკუმენტები, მაგრამ არ არის საკმარისი მარტო დაუშვათ, რომ საქართველოს ასეთი დოკუმენტები შეადგინოს. უნდა იყოს აგრეთვე მზაობა უცხოეთის ქვეყნებისა, რომ მათ ჩათვალონ ეს დოკუმენტები როგორც კანონიერი დოკუმენტები. თუმცა ევროპაში იყო მცდელობა ასე. იყო რამდენიმე ქვეყანა აღიარა, არა მარტო ევროპაში, იაპონიამ მაგალითად აღიარა, ევროპაში აღიარა, ჩეხეთმა, შემდეგ ბალტიის მგონი ორმა ქვეყანამ, ნუ 4-5 სახელმწიფო იყო ამ ბოლო დრომდე ყოველ შემთხვევაში. ახლა როდესაც ამერიკამაც გააკეთა, ეს უკვე ამერიკის მხრიდან იმ გამოიწოს, მე მგონი ასეთი ნაბიჯი იმას, რომ დაჩქარდება და უფრო მეტი დასავლეთის ბლოკის უფრო მეტი სახელმწიფო აღიარებს ამ დოკუმენტებს. თვითონ აფხაზეთში რა განწყობაა ბატონო, თქვენ გაქვთ ურთიერთობა? რამდენად დაინტერესებულნი არიან ისინი პირველ რიგში მიიღონ ეს ნეიტრალური პასპორტი და შემდეგ თქვათ გავიდნენ საზღვარგარეთ? საბოლოო ჯამში ეს მათი გადასახადია. აფხაზეთში ამ საკითხებზე არ მილაპარაკია, მე 1-5-6 თვე არ ვიყო ფილვარიქა, მაგრამ მე ვიცი იქ როგორი იქნება ამაზე განწყობილება. ეს იქნება ნეგატიური, რა თქმა უნდა. ნეგატიური იქნება როგორც მოქმედი დე ფაქტო ხელისუფლების მხრიდან, ასევე საზოგადოების ფართო წრეებში. Და ამიტომ მე ვერ არ მგონია, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ისარგებლოს ამ დოკუმენტებს. თუმცა ამერიკაში სწავლის პერსპექტივა, დიახ, მაგრამ თუ ვინმე მისარგებლა, ვიღაცები ახლა თითქოს არის ცნობები, რომ უკვე რამდენიმე ათეულმა, ეს ნუ ჩვენი ქართული მხრიდან ვიცი, რამდენიმე ათეულმა ამ ორივე რეგიონის წარმომადგენელმა აიღო, მაგრამ შედეგი რა იქნება ამისი? ესენი წავლენ, გამოიყენებენ ამას, მაგრამ არსად არ განაცხადებენ და ყველაფერი დანარჩენი ისევე დარჩება, როგორც აქამდე იყო. ფიქრობთ, რომ ამ პასპორტის აღებამ, ვთქვათ, იქ ადგილობრივ ადამიანებს შეიძლება რამე პრობლემა შეუქმნას საზოგადოებაში? საზოგადოებაში შეუქმნის ალბათ პრობლემას, იმიტომ რომ ეს განხილული იქნება. იქ იმდენად დაწოლა, არა მარტო დაუშვათ, ვერტიკალური არის დაწოლა ამაზე და იმდენად შეიძლება ვერტიკალურიც არ არის, როგორც ნუ აი სწორედ პარალელური მხრები და ისე იგი საზოგადოებიდან, იმიტომ რომ ესე იგი ძალიან დაძაბულია სიტუაცია იქ. პოსტ საომარი ფაქტორი არ არის დაძლეური, სულ ყოველ წამს, ყოველ მომენტში ვაწყდებით იქ, რომ აი რაღაც დაძაბულობა ისევ ქართულ და ქართულ აფხაზური ურთიერთობების საკითხებთან. და ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, თუ ვინც აიღებს ამ პასპორტს, მას შეიძლება ამაზე კონდექს უსიამოვნო საუბარი თავის ახლო ნათესავებთან დაუშვათ, მეგობრებთან და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ ანალოგიურად ცხინვალშიც ასე იქნება. რატომ დაჭირდა ამერიკას თქვენი აზრით, რა თქმა უნდა, ესეთი ჩარევა ამ დონის? საქართველოს ხელისუფლებას არ აქვს სტრატეგია აფხაზეთთან და ოსეთთან მოლაპარაკების და შესაბამისად ამერიკამ დაიწყო ამის თავის თავზე აღება? ეს შეიძლება? არა, ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს. ეს ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ შესაძლებელია, რატომ გაკეთდა ასეთი ხმამაღალი განცხადება ასეთ მომენტში.
შესაძლებელია, რომ რაღაც ამერიკას თავისი სტრატეგია ჰქონდეს და ამაზე დაიწყოს, ესე იგი, მისი. და იგი წერეთელმა მაგალითად განცხადა, რომ ჰილარი კლინტონის განცხადება სეპარატისტული რეგიონების მოსახლეობის ამერიკაში ჩასვლის გამარტივებასთან დაკავშირებით ხელისუფლების სტრატეგიასთან უნისონშია. რა სტრატეგიაზე ამ შემთხვევაში საუბარია? Ну, მე არ მესმის ახლა თუ საქართველოს ხელისუფლების სტრატეგია იმაშია, რომ რა შეიძლება მეტი აფხაზი ჩავიდეს და ოსი ამერიკის შეერთებულ შტატებში, მე ვერ ხედავ ამითი რა შეიძლება მაგას. ეხლა უბრალოდ ის აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლება არ არის დაინტერესებული მოხდეს აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში მცხოვრები ადამიანების იზოლაციაში. ეს მართალია, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს დაინტერესებული. არა, უკვე არ არის და შესაბამისად ცდილობს, რომ გახსნას მათთვის რაღაც სივრცე. ხო, მაგრამ არის ეს ცდილობა რეალურად? რამდენად აი ეს დოკუმენტები გახსნიან საეჭვოა. ეს რო იყოს დაუშვათ ასეთი ნეიტრალური დოკუმენტები გაეროს მხრიდან, მაშინ ის უფრო იქნებოდა იქ მათთვის მისაღები, როგორც ანუ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ თქვა აფხაზეთის სამხრეთ ოსეთის მოსახლეობას არ სურს დასავლეთთან კონტაქტი. საუბარი იმაზე, რომ მათ არ სურს საქართველოსთან იყვნენ ასოცირებული. ის სწორედ დასავლეთში ესმით კარგად ეს და მე მგონი ქართულ მხარესაც უნდა ესმოდეს, რომ რაც უფრო მეტად ჩაუკეტავთ გზას აფხაზებს და ოსებს, ну აფხაზებზე ვილაპარაკოთ მაშინ დასავლეთისაკენ, მით უფრო მათ დარჩებათ ერთადერთი გზა, რომელიც რუსეთისკენ წაიყვანს. ამიტომ ჩვენთვის ჩვენ ინტერესებში შედის ეს, რომ რა შეიძლება მეტად, ესე იგი, გავაფართოვოთ ეს გზები, მაგრამ მე ვშიშობ, რომ აი ეს სამგზავრო დოკუმენტები ამის თანასის სიტუაციას ვერ შექმნიან. ესეთი რამინდა კითხოთ, ბატონგია, არსებობს ესეთი პირობითი საზღვარი, ხო? დიახ, დიახ. დე ფაქტო საზღვარი, როგორც ესე დავარქვათ. ინგურის საზღვარი. რომელიც ინგურზე გადის, დიახ. გასაგებია, რომ თქვათ, იქით ამ ხრიდან დგას რუსეთის სამხედრო ნაწილი, დგას რაღაც საბაჟო აფხაზური. აქეთა მხარეს დარჩენილები, ანუ თბილისის მხარეს დარჩენილები, მაინც გარკვეულწილად გადადიან აფხაზეთში, ხო, იგივე გალის მოსახლეობა გადადის პერიოდულად. ადამიანები, რომლებსაც სოხუმში სახლები აქვს, მე ვიცნობ რამდენიმე სოხუმში, პერიოდულად გადადის. უმეტესად ეს ეხება სამწუხაროდ მოხუც ადამიანებს, რომლებსაც არ ერჩიან და თქო კონფლიქტის მონაწილეობათ არ განიხილავენ. რაღაც სირთულეები არის იქითა მხარეს. თუ არის ჩვენ მხრიდან გახსნილი, სანამ ამერიკაში გაფრინდებიან და თქო ბრუსელში, რამდენად გახსნილია საქართველო აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებისთვის? რამდენად უპრობლემოდ შეუძლიათ მათ შემოვიდნენ ჩვენს ტერიტორიაზე? რამდენად არის ეს გაცხადებული, რომ თქო ენგურის ხიდი ღია ნებისმიერი გადმოსვლელისთვის? თქვენ შეგიძლიათ გადმოგზავნდეთ, თქო ჩახვიდეთ ზუგდიდში, ან თბილისში, ან თელავში, ან კიდევ სადმე, ბათუმში მაგალითად. ფორმალურად ეს აკრძალული არ არის. ითვლება, რომ ის მხარე არის საქართველოს შემოადგენელი ნაწილი, იქ ცხოვრები ადამიანები არიან საქართველოს მოქალაქეები და მათ შეუძლიათ თავისუფლად ჩამოსვლა. მე ამ საზღვარზე დავდივარ 98 წლიდან. თავდაპირველად აქ საქართველოს მხრიდან არავინ არ იდგა. ერთი რუსი მშვიდობის ყოფილი იდგა ხოლმე საზღვართან, რომელიც არც, ну, შეიძლება სიგარეტი ეთხოვა თუ ჩაივლიდი, მეტი არაფერი. მაგრამ ბოლო წლებში იქ სამსახურების, ესე იგი, სამწარმოადგენლები ზიან შედან ქართველები, რომლებიც ამოწვევენ პასპორტს და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის რაღაც როგორც აფხაზურ მხარეზე რო გადახვალ, იქ უნდა კონდეს სპეციალური საშვი და ასე შემდეგ. აქეთ არ არის, მაგრამ იქიდან გადმოსვლელი ადამიანები, ახლა ძირითადად აი ქალები და დენ მოხუცები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მათთვის ცოტა აი და დაძაბვას იწვევს მათთვის, რომ აი ეს ქართველები მაგალითად, ხო, აფხაზები ნაკლებად უფრო გამოდიან, ქალები უფრო ქართველი ქალები, თქვა დაუშვათ იქ სოხუმშია გათხოვილი, ნათის იქ ცხოვრობს, მაგრამ აქ ნათესავებთან ჩამოდის, ეს ხშირად არის. აი მათთვის ცოტა აი ეს დისკომფორტს იწვევს ის, რომ მათი საბუთების შემოწმება ხდება რაღაცა, ეს მე ვიცი, მე მათგან გამიგია, თორემ მოგახსენეთ, რომ ფორმალურად თავისუფალია. ბატონო, მინდა ბოლოს ესეთი რამ გითხოთ, ჩვენ ვისაუბრეთ თქვა ჰილარი კლინტონის განცხადებაზე, ვისაუბრეთ თქვა თქვენი აზრია, რომ ეს მაინც და მაინც ხელს არ შეუწყობს თქვა შედეგს მე ვერ ხედავ. მე მინდა გაგახსენოთ, რომ რაში ხედავთ თქვა შედეგს? რა შეიძლება გაკეთდეს
აი თქვენი მოსაზრება რა არის? რამ შეიძლება გადაგას გარკვეული გარდატეხა შეიძლება? იცით რა არის? რაც დრო გადის, უფრო და უფრო მცირდება ის რისი გაკეთება შეიძლება. ერთი 10-12 წლის წინ მე აფხაზებისგან გამიგია, რომ ნანსენის პასპორტები მათთვის იქნებოდა ბედნიერება და მისრება და ასე შემდეგ. დღეს უკვე ნანსენის პასპორტებს თუ უწოდებთ აი გაეროს გაცემულ დოკუმენტებს, უკვე ესეც არ ვიცი, როდესაც აფხაზეთი ნუ ნაწილობრივ აღიარებულია, მართალია ეს ნაწილობრივი საკმაოდ მცირეა, მაგრამ ნაწილობრივ აი 2008 წლის მერე სიტუაცია შეცვლილია. დღეს არც ვიცი დაუშვათ აი გაეროსგან თუ წამოვა ასეთი ინიციატივა თუ ესენი რაღაცაში ესე იგი ძალიან იქნება გამოხმაურება. ასევე მინდა ვთქვა, რომ არსებული ესე იგი საბუთები არაფერ რეალურ რაღაც ცვლილებას არ შეიტანენ. მინდა გაგახსენო ძველი პასპორტები რო იყო, ბორჯალოიანი პასპორტები, იმათ აფხაზებმა ბევრმა აიღეს საკმაოდ, ну შეიძლება რამდენიმე 10-12 ასეულმა, მაგრამ ну გამოიყენეს, თორე მეტი თქვენ კარგად იცით, რომ არაფერი მეტი ისეთი არ მომختارა. მე ვფიქრობ, რომ ეხლაც ასეთი არ იქნება. იმისთვის თუ რა შეიძლება გაკეთდეს, ეს ცოტა რთული საკითხია, კითხია, რომელიც აი ეს სალაპარაკო ცოტა ძნელიც არის, იმიტომ რომ ყოველი ნათქვამი სიტყვა კიდე 10 სხვა შეიძლება საკითხს წარმოქმნიდეს, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უნდა სერიოზულად იყოს მოფიქრებული. უნდა იყოს მაქსიმალურად ისეთი, რომელიც ნაკლებ გაღიზიანებას გამოიწვევს იქით ამხარეს. ახლა შეიძლება იგივე ჩვენ მომაყურებელი ზოგიერთი გაღიზიანდეს, რომ რა არის ეს, რატო ვეველებით თავს და ისეთ რა, უბრალოდ იგივე ჰილარი კლინტონის დღევანდელ განცხადებებს რუსეთის ჯარების აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე ყოფნისთან დაკავშირებით უკვე მოყვა დე-ფაქტო ხელისუფლების, სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების კონტრგანცხადება, სადაც ისინი ჰილარი კლინტონის სუვერენული ქვეყნების შიდა საქმეში ჩარევას აბრალებენ. ანუ შესაბამისად, მისი ეს ინიციატივაც ჩაიკარგა ალბათ იმ დაპირისპირებაში, რომელიც არსებობს. ამიტომ გეკითხები, თქო, რაღაცა ალბათ არსებობს, რაღაც გზა, რომელსაც თქვენს გიფიქრიათ, მათ შორის მე. კი, როგორ არა, მიფიქრია, მაგრამ მაგაზე საჭირო არის, ესე იგი, მაინც რაღაც კოლექტივ, რაღაც ჯგუფმა უნდა იფიქროს, უნდა სერიოზულად ხელისუფლება უნდა ფიქრობდეს და ყოველთვის ამ დროს არის საჭირო გათვალისწინება იმ აზრის იმ ხარისა. ანუ უნდა ყოველთვის თავი დავაყენოთ მათ ადგილზე და როგორი იქნება იგივე ეს დოკუმენტი. ანუ სამწუხაროდ დღეს ასეთ სიტუაციაა, რომ საქართველოდან მომავალი მათ არაფერი არ უნდათ ეშინია დანაელებისო, ეს ლაუკონის სიტყვები როა. ხო და აი ამიტომ არის საჭირო ისეთი ტაქტიკის შემუშავება, რომ ნაკლებად იყოს ასეთი გამოხსენებელი. დიდი მადლობა ბატონ გია, მაინც იმით გამოთქვამ, რომ თქვენ საერთაშორისო თანამეგობრობის უფრო ფართო მონაწილეობა რაღაც გარკვეულ ცვლილებებს შეიტანს. ადრე თუ გვიან მე ვიცი, რომ ქართულ-აფხაზური ურთიერთობები მოგვარდება, სხვანაირად არ შეიძლება, მაგრამ ჩვენ გვინდა ისე მოგვარდეს, რომ მალე იყოს. დიდი მადლობა. გია ანჩაბაძე, პროფესორი, ისტორიკოსი იყო ჩვენი სტუმარი.